საღამო მშვიდობისა, ჩემო მეგობრებო. თქვენი მყოფებით ტაროს არხზე. დღეს მინდა გაგიშალოთ ოშოძენ ტარო, აი ასეთ თემაზე. ახალი გამოჩენილი ადამიანი, სანდოა, მისი გულწრფელობა. გაინტერესებთ, ხო? აბა ვნახოთ, რა ინფორმაცია აქვს ტაროს თქვენთვის. ახალი გამოჩენილი ადამიანი რამდენად სანდოა თქვენთვის და მისი გულწრფელობა თქვენს მიმართ. აბა ვნახოთ, რა ინფორმაციას ფლობს ოშო ძენ ტარო. ტარო გაიშლება სამ ვარიანტად. აბა ვნახოთ. ესე იგი, ახალი გამოჩენილი ადამიანი როგორ არის თქვენს მიმართ განწყობილი? სანდოა? მისი გულწრფელობა გვაინტერესებს. ვნახოთ პირველი ვარიანტი. რომელი ვარიანტიც რეზონირდება თქვენთან მიმართებაში, აი ის იქნება თქვენი. ამოვიღებთ 6 კარტს. მოდით აი ასე ამოვიღოთ, ასე გავაკეთოთ. ესე იგი, ჩვენ ვეკითხებით ოშო ძენ ტაროს, ახალი გამოჩენილი ადამიანი რამდენად სანდოა და რამდენად გულწრფელია თქვენს მიმართ. ესე გავაკეთოთ, ხო? ესე კარგად გავშალოთ. აი ეს. ესე. უნდა ამოვიღოთ 6 კარტი და აბა ვნახოთ, რას გვეტყვის ჩვენ ეს 6 კარტი. პირველი ვარიანტისთვის. 1 2 3 4 5 და 6. დანარჩენი კარტი ავიღოთ. ეს 6 კარტი, რომელმაც უნდა გვითხრა ჩვენ პირველი ვარიანტისთვის. ეს პიროვნება, ეს ჩაფიქრებული პიროვნება, თქვენს მიერ ჩაფიქრებული პიროვნება, ანუ რომელიც არის ახლად გამოჩენილი თქვენს ცხოვრებაში, რამდენად სანდოა თქვენთვის და რამდენად გულწრფელია. ვნახოთ აბა. პირველი. რამდენად სანდოა და რამდენად გულწრფელია. მინდა გითხრათ, რომ ამ ურთიერთობას, აი ამ მამაკაცთან, მაინც პერსპექტივა არ აქვს, ურთიერთობის გაგრძელების პერსპექტივა. ეს არის ადამიანი, რომელსაც თავის თავზე აქვს დიდი წარმოდგენა და არის, როგორც თქვენ, ამპარტავანი. მას აქვს მიდრეკილება ბრძანებლობისკენ. თუმცა გულის სიღრმეში არის სუსტი პიროვნება. მაგრამ სხვებთან, აი თავი მოაქვს, თითქოს ის არის და მასზე უკეთესი არავინ არ არის. მაგრამ სინამდვილეში არის ის სუსტი პიროვნება, სუსტი. ხო, მას კიდევ აქვს ამბიციები, რაღაცა ისეთი ამბიციები. ხო. გარდა ამისა, კიდევ ჩანს ამ პიროვნების, რომ იტყვიან რაღაცა მომენტებში, როცა ყოველთვის არ არის აი ასეთ ხასიათზე, ასეთ ამპარტავნულ ხასიათზე, ხო? აი როცა არის მოდუნებული, განსაკუთრებით საღამოს საათებში, ის თავს გრძნობს სუსტად და მთლიანად მინდობილია ცხოვრებაზე. და ცოტა არ იყოს
ცოტა არ იყოს იწენს ხოლმე და დეპრესიაში ვარდება, უფრო საღამოობით. Მასთან, აი ამ პიროვნებასთან მინდა გითხრათ, რომ როგორც გითხარით, დასაწყისშივე პერსპექტივა არ ჩანს თქვენი. ესა, აკვია იმას, ურთიერთობის გაგრძელების პერსპექტივა. აბა ვნახოთ თქვენი დამოკიდებულება ამ პიროვნებასთან როგორია? როგორ მიიღებთ ამ პიროვნებას, მოდით ასე. როგორ მიიღებთ ამ პიროვნებას? თავიდან კი ბატონო, ძალიან გახარებული ხართ. ну სანამ გაიცნობთ, მაგრამ შემდეგ უკვე როცა გაიცნობთ, მისი ეს ხასიათი იქნება თქვენთვის მიუღებელი. მოდით აბა შევეკითხოთ, რამდენად არის პერსპექტივა თქვენი ურთიერთობის გაგრძელება აი ამ ფონზე. აბა ვნახოთ, ეს არის პირველი ვარიანტი. არა, შემოკარგო, არა. ხო გითხარით, არ არის პერსპექტივა. აგერ გამოჩნდა ამ პიროვნების იცით როგორი სახე, როგორც გითხარით, ეს არის სუსტი პიროვნება და ის იძულებულია რომ მოირგოს სხვადასხვა ნიღბები, რომ რაღაცნაირად აი გაიტანოს თავისი თავი ამ სიცრუით, მოტყუებით, ადამიანების მოტყუებით, ხო გესმით? მაგრამ სინამდვილეში მასში არის ჩახშობილი ძალიან უარყოფითი ენერგია. კიდევ გეუბნებით, რომ ამ ადამიანს სავარაუდოდ არ ქონდა კარგი ბავშვობა, ან წარსული და მან აი ამ წარსულმა და აი ამ ცხოვრებამ, ხო, არასასურველმა ცხოვრებამ მის ფსიქიკაზე მოახდინა რაღაცა უარყოფითი ზეგავლენა. რომ ეთქონ უარყოფით პიროვნებად ჩამოაყალიბა. გესმით, უარყოფით პიროვნებად. იცით როგორი პიროვნება, რომ აი შეიძლება ერთის შეხედვით ძალიან სასურველი იყოს, ძალიან სასურველი მომხიბლავი შარმიანი, მაგრამ არ არის სანდო, არ არის სანდო. ესე იგი, ჩვენ გავეცით პასუხი ასეთ შეკითხვას: ახალი გამოჩენილი ადამიანი სანდოა? მისი გულწრფელობა როგორია? პასუხი ასეთი იყო. ეს იყო პირველი ვარიანტი. შემდეგ მეორე ვარიანტი. მეორე ვარიანტი. აბა ვნახოთ მეორე ვარიანტი რას გვეტყვის. რა ინფორმაციას მოგვაწვდის მეორე ვარიანტი? ესე, ესე იგი ვიღებთ 6 კარტს. ვიღებთ 6 კარტს და ვეკითხებით ოშო ცენტაროს ასეთ შეკითხვას: ახალი გამოჩენილი პიროვნება როგორია? სანდოა თქვენთვის? რამდენად გულწრფელია? გაინტერესებთ, ხო? აბა ვნახოთ. რომელი ვარიანტიც რეზონირდება თქვენთან მიმართებაში, აი ეს იქნება თქვენი. აბა ვნახოთ. და დაგვრჩა ორი კარტი. ერთი და აქედან მოვიღოთ მეორე. მეორე. ეს დანარჩენი მოვიღოთ. აი, ექვსი კარტი. ესე იგი, ჩვენ ვეკითხებით ტაროს, ეს არის მეორე ვარიანტი და ვეკითხებით ოშო ძენ ტაროს. ახლად გამოჩენილი ადამიანი რამდენად სანდოა თქვენთვის და გაინტერესებთ მისი გულწრფელობა. აბა ვნახოთ. ახლად გამოჩენილი ადამიანი რამდენად სანდოა თქვენთვის, მისი გულწრფელობა გაინტერესებთ. მისი გულწრფელობა გაინტერესებთ. აქაც ხედავ ურთიერთობას ამ პიროვნებასთან, ახლად გამოჩენილ პიროვნებასთან თქვენ ცხოვრებაში, რომ მაინდამაინც პერსპექტივა არ არის ამ ურთიერთობის, მაგრამ შეიძლება იყოს პერსპექტივა, მაგრამ თქვენ მოტყუებული დარჩებით ამ ურთიერთობაში. პიროვნება, რომლისთვისაც აი ეს იქნება მორიგი, როიტყვიან თავგადასავალი, სადაც ერთობა, ასე ვთქვათ, ცხოვრებაში. ხო, ისიც როგორი პიროვნება, რომ აი შედარებებს ახდენს,
შედარებებს ახდენს, აი ეს ესეთია და ის ესეთი იყო. ის ისეთი იყო და ეს კიდევ ასეთია. გესმით? აი ესე კონკრეტულად თქვენთან რომ არის, თქვენთან კი არ არის, კიდევ სხვაზე ფიქრობს და აი შედარებებს ახდენს, რაღაც აი ესე. ხო, ეს პიროვნება ციცით როგორია, რომ აი არ ფიქრობს ხვალინდელ დღეზე, არ ფიქრობს მომავალზე, აი მიყვება დღევანდელი დღით ცხოვრობს. დღევანდელი დღით. რაც შეეხება თქვენ. თქვენთვის ეს იქნება ერთგვარი აი განსაცდელი ცხოვრებისეული გაკვეთილი. ცხოვრებისეული გაკვეთილი, რაც თქვენ რაღაცას შეგცენთ, იცით, რაღაც გამოცდილებას, მნიშვნელოვან გამოცდილებას შეგცენთ. ხო, ჩანს ამ პიროვნებასთან თქვენი ურთიერთობა და ამ ურთიერთობაში თქვენ ჩახართ მოტყუებული. მოტყუებული მწარედ, მოტყუებული. ამიტომ მიიღეთ ახლა ეს ინფორმაცია სათქვენოდ და როცა ადამიანი ინფორმირებულია, ის უკვე გაფრთხილებულია, ხო? იყავით ფრთხილად, ბოლომდე არენდოთ, რომ მე გული არ დაგწყდეთ. მოდით აბა ვნახოთ. თქვენი გრძნობები ამ პიროვნების მიმართ, აბა ვნახოთ. რა გრძნობები გაგიჩნდებათ თქვენ ამ პიროვნების მიმართ, აბა ვნახოთ. თქვენ ვერ ხედავთ ამ პიროვნების ნაკლებს. როგორც შანს თქვენ რაღაცა გრძნობები, ისეთი გრძნობა გაგიჩნდება ამ პიროვნების მიმართ, რომ აი ვერაფერს ვერ ხედავთ, რომ შეიძლება ითქვას აი დაბრმავებული ხართ სიყვარულით და გრძნობებით, ვერაფერს ვერ ამჩნევთ. მიდი ხართ კომპრომისზე, დათმობებზე, ყველაფერზე, გესმით? და საკუთარი თავი აი როიტყვიან მეორეც იბადებით, ისეთი სიხარული გაქვთ ამ პიროვნებასთან. გესმით? აი ესეთი რაღაცაა. ვერ ხედავთ, ვერ ამჩნევთ, ისე არის შენიღბული ეს პიროვნება. მოდით აბა პერსპექტივა რამდენად არის თქვენი ურთიერთობის გაგრძელების. პერსპექტივა ძალიან დიდ ენერგიებთან არის. როიტყვან, აი თქვენ ძალიან იცავთ ამ ურთიერთობას თავიდან, ყველასგან. შეიძლება ითქვას თქვენ გირჩევთ, თქვენი ახლობლები გირჩევენ, რომ ეს ურთიერთობა არ არის საშენო, რომ არ არის ეს ადამიანი გულწრფელი, მაგრამ თქვენ არ გესმით მისი და ღებულობთ შედეგად იმას, რასაც ღებულობთ. საბოლოოდ თქვენ ჩახართ თქვენს თავში ჩაგეტილი დეპრესია, სიჩუმე და სევდა. მოდით აბა ვნახოთ. ესე იგი, მე ასეთი შეკითხვა მქონდა. ერთი წამით. ხო, ну, აი ესეთი ის არის. და ამ პიროვნების გრძნობები თქვენს მიმართ, აბა ვნახოთ. ამ პიროვნების გრძნობები თქვენს მიმართ ვნახოთ. არა, ჩემოკარგო. ხომ ხედავთ, აი ეს არის, რო იტყვე, ნიღბებს ამოფარებული ადამიანი, რომელიც ვითომ ძალიან წესიერი, ძალიან პატიოსანი, მაგრამ სინამდვილეში თქვენთვის მიუღებელი პიროვნება. საბოლოოდ ამას მიხვდებით, როცა უკვე თავს იგრძნობთ მაგალითად მოტყუებულად. ეს არის მეორე ვარიანტი და ეს მეორე ვარიანტიც გამოვიდა, რომ თქვენ მოტყუებული ადამიანის ინფორმაცია მივიღეთ სამწუხაროდ. აბა ვნახოთ, იქნებ მესამე ვარიანტმა გვითხრას რაღაცა კარგი ინფორმაცია მოგვაწოდოს მესამე ვარიანტმა. აბა ვნახოთ. ესე იგი, ოშო ძენ ტაროს ვეკითხებით, ახალი გამოჩენილი ადამიანი სანდოა? ვიღებთ 6 კარტს აქედან. ახალი ადამიანი, ახალი გამოჩენილი ადამიანი თქვენ ცხოვრებაში რამდენად სანდოა?
რამდენად გულწრფელია თქვენს მიმართ, აბა ნახოთ. ნახოთ აბა, რამდენად გულწრფელია თქვენს მიმართ. 4 მეხუთე და მეექვსე. ახალი გამოჩენილი ადამიანი, რამდენად სანდოა თქვენს მიმართ მისი გულწრფელობა? მისი გულწრფელობა. მინდა გითხრათ, რომ აი ეს ადამიანი არის მართლაც გულწრფელი. ნამდვილად და მისი სურვილი ჩანს თქვენს მიმართ. მისი ლტოლვა, მისი გულწრფელობა. აბა თქვენი გრძნობები, მისი გრძნობები თქვენს მიმართ, აბა ნახოთ, შევეკითხოთ, მისი გრძნობები თქვენს მიმართ. მისი გრძნობები თქვენს მიმართ. შეიძლება ითქვას, რომ თქვენთან ურთიერთობით მის ცხოვრებაში იწყება ახალი ეტაპი, ახალი პერიოდი. აბა თქვენი გრძნობები ნახოთ. მის მიმართ რომ ნახოთ. თქვენი გრძნობები მის მიმართ. თქვენი გრძნობები მის მიმართ. თქვენ აქ ამ შემთხვევაში რაღაც გამოხვედით, თითქოს მასზე მაღლა გიჭირავთ თავი. თავს გრძნობთ მასზე უპირატესად და შეიძლება ითქვას, რომ თქვენგან ის ცოტა არ იყოს დაბალ დონესია და ამას გრძნობს კიდევაც. თქვენ ამას აგრძნობინებთ სამწუხაროდ. აი შეიძლება ამან გააფუჭოს თქვენი ურთიერთობა. თქვენთან ურთიერთობაში, ურთიერთობის დროს იცით, როგორი დაძაბული სიტუაციები შეიქმნება ხოლმე დაძაბული სიტუაციები, სადაც აი ეს ადამიანი ცოტა უხერხულად იგრძნობს თავს, ცოტა დამცირებულად. ანუ აშკარად აქ ჩანს ხასიათების შეუსაბამობა. აბა ნახოთ, შევეკითხოთ, რამდენად აქვს პერსპექტივა ამ ურთიერთობის განვითარებას. ამ ურთიერთობის განვითარებას ისევე როგორც წინა ორ ვარიანტს ნაკლებია ამ ურთიერთობის განვითარება. მოდით აბა რა სითხოვს ტარო თქვენგან ზოგადად, რომ აი ადამიანებთან, მამაკაცებთან ურთიერთობაში რა გჭირდებათ თქვენ, აი პიროვნულად აბა რა გჭირდებათ, რა არის საჭირო თქვენთვის, რა გჭირდებათ, რა არის საჭირო? რა არის საჭირო ჩემო კარგო? არის, იცით რა, ჰარმონია, რაღაც უნდა მოახდინოთ თქვენი სულიერების განვითარება უნდა მოახდინოთ. უნდა იყოთ ძალიან პოზიტიური, უნდა იყოთ მომღიმარი, აგრეთვე ბუნებასთან დაახლოვებული და იცით რა არის ინტუიცია. ინტუიცია, დიპლომატიურობა, ნუ რაღაცა ეს უნდა გამოიმუშაოთ თქვენ და ადამიანებთან ურთიერთობა ცოტა მეტნაკლებად ისწავლოთ. და მეტი პოზიტივი და მეტი სიყვარულის გამოვლინება. ნახეთ, სამყაროსთან ახლოს დადეგით ჩემო კარგო, ხო? არ ვიცი, მე მგონი თქვენ საერთოდ არ გწამთ არც ღმერთი, არც მედიტაციური აი ესეთი სეანსები. რომ გააკეთებდეთ მედიტაციურ სეანსებს, ძალიან წაგადგებათ. ძალიან. თქვენ იქნებით უფრო ჰუმანური, უფრო პოზიტიური, უფრო, რო იტყვიან, აი მისაღები, მისაღები საწინააღმდეგო სქესისთვის. მომგესმით? და ისეთი უნდა იყოთ, რომ ესე იგი არ უნდა შეგაქციოთ ადვილად ზურგი მამაკაცმა.
ქალი ესეთი უნდა იყოს საერთოდ. უნდა იყოს თბილი, მოსიყვარულე და უნდა შეგეძლოთ თანაგრძნობა. მამაკაცებს ასეთი ქალები ძალიან მოსწონთ. აი ესეთი იყო მესამე ვარიანტი. და მოდით დავამატოთ მეოთხე ვარიანტიც. იმიტომ რომ ეს სამი ვარიანტი რაღაც ძალიან ისეთი ინფორმაციები წამოვიდა. ვიტყვიან არაპერსპექტიული ურთიერთობები, უპერსპექტივო უფრო სწორად. მეოთხე ვარიანტი. მეოთხე ვარიანტი და ვეკითხებით ოშოძენ ტაროს. ახალი გამოჩენილი ადამიანი რამდენად არის სანდო და მისი გულწრფელობა გვაინტერესებს. ხო, აი ესე უნდა გავშალოთ. და მომიღოთ 6 კარტი. 1 2 3 4 5 და ვეკითხებით ოშოძენ ტაროს, ეს არის მეოთხე ვარიანტი, რომ ახლად გამოჩენილი ადამიანი სანდოა, რამდენად გულწრფელია თქვენს მიმართ. აბა ვნახოთ. ახლად გამოჩენილი ადამიანი. პასიურია ცოტა ეს ადამიანი ამ ურთიერთობაში. პასიურია. საკმაოდ გამოცდილი ადამიანია, ჰუმანური ადამიანია. წარმატებული ადამიანია. აგრეთვე მას შეუძლია სიყვარულიც, გულის მეხუთე ენერგეტიკული მეოთხე ენერგეტიკული არხი აქვს განვითარებული. აგრეთვე აქვს მას დიდი მოთმინების უნარი და როგორ ძალიან ლოიალური პიროვნება. და ვნახოთ, აბა მისი სანდოობა ვნახოთ, რამდენად სანდოა თქვენთვის ეს პიროვნება. ისე ცოტა პასიური ადამიანი ჩანს ურთიერთობაში და ნუ თქვენ იყავით მაშინ აქტიური. მისი სანდოობა მინდა გითხრათ, რომ ძალიან სანდო პიროვნება, უნდათ ჩაკეტილია რაღაც, აი ჩაკეტილობა აქვს მას გესმით და ნუ აი ამ ურთიერთობაში იქნებ მოხდეს რაღაცა, უფრო გამოავლინოს თავისი სხვადასხვა ძალიან კარგი მხიარული და ესეთი გულოხვი თუ აქვს საშუალება, თუ აქვს ფინანსური საშუალება, მას არ დაენანება. აბა ვნახოთ თქვენს მიმართ როგორი გზნობები ექნება მას. აბა ვნახოთ. თავიდან იქნება აღფრთოვანებული, მაგრამ თქვენთან ურთიერთობის დროს ის მიხვდება, რომ თქვენ ბევრად უფრო მეტი ხართ ვიდრე ის. Ну, რაღაცას შეეჯახება თქვენთან ურთიერთობაში, ისეც რაღაცას აღმოაჩენს თქვენს ხასიათში, თუ რაღაცა იქნება ისეთი, რომ უკვე აი აქ უკვე რაღაც უკან დაიხევს. გესმით? არა, ისი პატიოსანი ადამიანია, გულწრფელიც არის, ნამდვილად პატიოსანი გულწრფელი ადამიანია. და ეს პიროვნება, აბა ვნახოთ თქვენი გრძნობები, ვნახოთ. თქვენი გრძნობები ვნახოთ, აბა. ვენი გრძნობები. ძალიან კარგი მეგობრული და ძალიან კარგი ურთიერთ გაგება გექნებათ, ძალიან კარგად გაუგებთ ერთმანეთს, მაგრამ რაღაცა მწუხარება წამოიწევა მე თითქოს აი ამ ურთიერთობაში ამ პიროვნების. ხო, აი ამ პიროვნების რაღაცა დეპრესია თუ რაღაცა პრობლემა. მოდით აბა ეს პრობლემა რამდენად იმოქმედებს თქვენს ურთიერთობაზე. აბა ვნახოთ ამ მამაკაცის ეს პრობლემა რამდენად იმოქმედებს
რამდენად მოახდენს ეს გავლენა თქვენს ურთიერთობაზე. აქ ჩანს თქვენი შინაგანი ხმა, თქვენი ინტუიცია, რომელიც გაქვთ საკმაოდ განვითარებული. თქვენი ინტუიცია გიგარნახებთ, როგორ მოიქცეთ. აქ ჩანს თქვენი წარმატება, თქვენი წარმატება და მინდა გითხრათ, რომ ამ ურთიერთობას თქვენ რაღაც სერიოზულად არ აღიქვამთ ამ პიროვნებასთან, ხო? რაღაც ესე ჩანს, სერიოზულად არ აღიქვამთ. რომ თვითონ ეს პიროვნება ისეთი რომ აი ნუ სანამ იქნება იქნება თორე ისე რომ ოჯახი შექმნა და რაღაცა არა თქვენ ეს პიროვნება სამაგისოდ არ გაინტერესებთ თქვენ უფრო სხვა სხვა გზაზე დგახართ უფრო იცით უფრო თქვენი გზები ძალიან განსხვავდება ერთმანეთისგან ძალიან მოდით აბა რამდენად არის პერსპექტივაში თქვენი ურთიერთობის გაგრძელება. აბა ვნახოთ თქვენი ურთიერთობის გაგრძელება რამდენად არის პერსპექტიული. ვნახოთ. არა. არა. რაღაცა ეს მეოთხეც, არ ვიცი, ამ საღამოს პირდაპირ ეს ოთხი ვარიანტი ძალიან ისეთი ჩაკეტილი ურთიერთობები ჩანს. ახლად გამოჩენილი პიროვნება არ არის მაინც ისეთი რომ თქვენ აწყოთ მასთან ურთიერთობა და რომ იფიქროთ სერიოზულად მასთან. თუმცა მინდა გითხრათ რომ მეოთხე ვარიანტში არ იყო ცუდი პიროვნება. სანდოს იყო და პატიოსანისა გულწრფელიც. მოდით მეხუთე ვარიანტით დავამატოთ. ძალიან მაინტერესებს მეხუთე ვარიანტი როგორი გამოვა. ესე იგი შეკითხვა არის ასეთი. ახალი გამოჩენილი ადამიანის სანდოა. აბა ნახოთ. ისანდოა ეს ადამიანი, უბრალოდ რაღაცა თავისი პრობლემები აქვს, მაგრამ თქვენ არ გეხებათ ეს მისი პრობლემები. თქვენ ძალიან კარგად გრძნობთ მასთან თავს. აბა ვნახოთ თქვენი გრძნობები მის მიმართ როგორი იქნება. თქვენი გრძნობები მის მიმართ როგორი იქნება. თქვენ ცხოვრებაში იწყება რაღაც ახალი ურთიერთობა. ძალიან ჰარმონიულად გრძნობთ ამ პიროვნებასთან თავს. შეიძლება ითქვას, რომ აი სულიერ აყვავებას განიცდით ამ პიროვნებასთან. აბა ის როგორ გრძნობს თავს თქვენთან? თქვენ მისთვის ხართ როგორც აი სულის საკურნებელი. აი მშვიდდება, წყნარდება, ჰარმონიზირება ხდება მისი სულის, აი გაწონასწორებული ხდება, აი თავი გონია, აი მართლა ძალიან იდეალურად ხართ, იდეალურად და ძალიან კარგად. მისთვის სასურველი ადამიანი ხართ. აბა რა პერსპექტივა აქვს თქვენს ამ ურთიერთობას? ნახოთ აბა.
პერსპექტივა არის, თუმცა რაღაცა პრობლემების შემდეგ, რაღაცა უნდა მოხდეს, რაღაცა უნდა გადალახოთ თქვენ. შეიძლება ითქვას, ცოტა ცრემლიანიც კი იყოს, აი ეს რაღაცა დაბრკოლებები. მაგრამ თქვენკენ არის სამყარო, თქვენი მონდომება არის, თქვენი სურვილია და თქვენი ურთიერთობა იქნება და გაგრძელდება. აბა მოდით ნახოთ, ოჯახის შექმნის პერსპექტივა თუ არის. ოჯახის შექმნის პერსპექტივა რამდენად არის, აბა ნახოთ. ისეთი ბრძოლა ჩანს თქვენი მხრიდან, აი ამ ურთიერთობას იცავთ კბილით, რო იტყვიან კბილით, მაგრამ რაღაცა წინააღმდეგობებია, შეიძლება ოჯახის რომელიმე წევრის, რაც ცოტა არ იყოს, აი თქვენ გასევდიანებთ ძალიან და მაგრამ ხო გეუბნებთ, აი ყველაფერს აკეთებთ, რომ თქვენ შეინარჩუნოთ ეს ურთიერთობა. ღმერთმა ხელი მოგიმართოთ ჩემო კარგო. მაგრამ მაინც ვერ ვთქვი ხო, ბოლოს არ გამოჩნდა ისეთი პერსპექტიული კარტი, რომ მეთქვა, რომ აი დაოჯახების პერსპექტივა ჩანს. ხო, ნამდვილად არ ჩანდა, მაგრამ ურთიერთობა ნამდვილად კარგი და ჰარმონიული ჩანდა. ეს იყო მეხუთე ვარიანტი. ხო, ჩემო კარგებო, და ესე იგი ჩვენ გავშალეთ ოშო ზენტარო და შევეკითხეთ, ახალი გამოჩენილი ადამიანი რამდენად სანდოა თქვენთვის, მისი გულწრფელობა, მისი სანდოობა თქვენს მიმართ, ხო? აი შევეკითხეთ, გაიშალა ტარო ხუთ ვარიანტად. მოწონების შემთხვევაში დალაიქეთ ვიდეო. ეს ერთგვარი მადლიერების გამოხატულება იქნება თქვენი მხრიდან, რაც ტაროსთვის ძალიან მნიშვნელოვანია და ტაროს არხისთვისაც, რა თქმა უნდა, თქვენთვისაც, იმიტომ რომ ინფორმაციას როცა ხებულობ შემკითხველი, მისთვის მან აუცილებლად უნდა გაიღოს, ან მადლობა უნდა თქვას, ან რაღაცა თანხა უნდა გაიღოს, მაგრამ ამ შემთხვევაში, ამ საჯარო გაშლის შემთხვევაში, ხო, თქვენ გაქვთ ერთადერთი საშუალება, რომ დაალაიქოთ ვიდეო. მორჩა, მეტი არაფერი. დაალაიქეთ ვიდეო, მოიწონეთ ვიდეო, ასე ვთქვათ. და ეს რა ქვია, ეს უკვე თქვენი მადლიერება, მადლიერების გამოხატულება იქნება ტაროს მიმართ. მინდა გისურვოთ ბედნიერება, ჯანმრთელობა, კარგად ყოფნა, ორმხრივი სიყვარული, კარიერული წინსვლა, ბედნიერი ოჯახის შექმნა და რა ვიცი, ყველაფერი კარგი. და ხო, აი ასეთნაირად ჩვენი ეს საჯარო გაშლა მივახვალდა დასასრულს და მინდა გესურვოთ ღვთის მფარველობა. მომავალ შეხვედრაში.